რა მოღება დედა. ესე იგი Facebook-მა 120 დოლარი დამირიცხაო, არ ბოლოს რო ჩემი გათხოვების ვიდეო ჩავწერე იმაზე. ჩამოჭექით 100 დოლარები და 120 დოლარები მასე თუ კეთდება. მაგეს ქე მოგიყვებით? ამოლია. ბატონო. ვირიცხა მომწერა გაგრძელება მოყევი. იაბარე რა. ხო და? მიმიყვანეს სოფელ კოკაში. არის სუფრა გაწყობილი, მიდის გრიალი, კაცო. დედოფალი რო არ ყოფილიყო, მაინც კი იგრიალებდი. იმდენი სუფრა არის გაწყობილი. კაცი და რაც ოსმალ მიიყვანე. მიდის აბა ახლა ისა რა ქვია, ჩემი ქმრის, ესე იგი დედამ, ჩემი დედამთილი, ესე იგი თბილისში მუშაობდა მაშინ, არ იყო სახლში და ბებია და ბაბუა ამოვიდნენ. ბებია და ბაბუა ამოვიდნენ ახლა კოკაში, რომ მე ოჯახში წამაბრძანონ. ხო? ამოვიდნენ ახლა შემოვიდა ბებია გადამეხვია დედა რა ლამაზი გოგო ხარ დედაშვილო აქეთ იქ და ჩამსვეს მანქანაში ახლა და წამომიყვანეს გელათში. მაღაროში კერძოდ. მაღაროში ვცხოვრობ ჩვენ მაღაროს დასახლებაში და ხო და მომაბრძანეს ოჯახში, ხო და ასე ახლა მივდივარ ახლა ზუტული ასე და ორსართულიანი სახლია. ხო და ახლა შევედი პირველ სართულზე და მივდივარ. მოდი დედა მეუბნება ახლა ბებია აქეთ დაჭექი შვილო, სადაც გინდა იქ გაგიხარდეს დედა იქ დაჭექი და მაზლი მყავს ახლა. ხო რა ვარ ჩემი შვილია, სულ მაცივარ რო გამოაღებს კანები და დგია სულ მაცივარ ისიც მაშინ ბავშვი ბიჭი იყო და უცბად რაღაცატომ ხალხო არ ვიცი ახლა ხო იცი ესე სახლში რო შევედი და უცხოდ რო ხარ ახლა და რაღაცა უნდა დაჯდე და ჩამოვჯექი და გავხედი ახლა ჩემ მაზლს და ასე მიდის ახლა მიდის ჩემი მაზლი და მაცივარი დგას ესე თეთრი მაცივარი და გამოაყო ეს მაცივარი და ამ მაცივარში აწყვია გამოჭედილია წიგნები. რა დამემართა ამიტყდა მაინც მე ყველაფერზე მეცინება მაინც სულ მოღებული მაქვს პირი ხო? ამიტყდა სიცილი მკვდარი სიცილი. შევივიდა ახლა ბებია გახედა იმას რა ქვია ჩემ გახედა ალეკოს გამომხედავს მე რა იცი აბა ამისანა განათლებული შვილიშვილები მყავს მეო სახლში რომ ბებია მითხრა ხო უყურებ მაცივარში და წიგნები გვიწყვია. და რამდენი არ არის სასაცილო რაღაცეები. ხო და ახლა დაუძახეს ჩემ მშობლებს ამოსაყვანად აქ და იწყობა ახლა გელათში სუფრა, კაცო მიდის ამბავი, დეიკლა, არის დასდევენ ქათმებს და არის უშვი ქოჩორცხელი. ნუ ახლა გააგებინეს ჩემ მამას იმას, რომ ესე არ შენი შვილი წაიყვანეს, გათხოვდა, მოიტაცეს. ხო და ახლა მამაჩემი თავისთავად მოვიდა ოჯახში. რა მაინტერესებს იცი? შენ როგორი წერილი მიწერე მამაშენს ისეც თქვი. მოხეული ქონდა, თავი მოხეული ქონდა, შუა მოკვეჩილი იყო, ძვირში მოკვეჩილი იყო, გადახეული იყო, სამკუთხედი იყო, სადაც არ აწყობდა, ყველგან წახილი და მოხეული ქონდა ყველაფერი. რომ მიიტანეს ასე. ისე მივა, ხო იცი, რომ ასე რომ დახევი და მერე დიდზე რო იშლება ფურცელი. ისე ქონდა. ხო და მოვიდა მამაჩემი, ხო და მოვიდა მამაჩემი, ხო და შეხვდნენ ახლა ჩემი ქმარი და დამძიმებული მუსიკა რო ხან დუ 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 დუ. მამაჩემმა უთხრა, ჩემ შვილს შევხედავ და ველაპარაკებიო შვილო და მერეო ჩასახუტებელი თუ იქნებიო, ქედს ჩაგეხუტები და ყველაფერი და ჯერ ჩემ შვილს უნდა დაველაპარაკო და მოვიდა ხა მამაჩემი და მოდი მამიო ახლა დაჯექი აგერ რომ მუხლებზე ესე დამისვა მუხლებზე და რა შვები მამი რა? მე მეთქვა მე კარგად ავარ. მიძახის მამაში არ დამღუპო მარე არ წახვიდე. მიდის ამიდივარ რა. დავხილო მეც. ამაყად. განგმერული სახლი ეს. თეროჯები არ ვიცი რა მინდა. ხო და ვიფასებ ახლა თავას ვიფასებ. მამიო, მამიკო მითხრა თუ გიყვარსო შვილო, კი იციო, როგორც შემიყვარხარ ისე მეყვარებაო და ხელის გულზე დაგიჯენ შვილო და რაც შემეძლება გადაჰყვები თავსო. თუ არ გიყვარს და არ გინდაო,. აქ არმია რო დამიდგეს წინა, შენ თავს ვერავინ ვერ დამატოვებინებს აქ. წყნარად მიყვარს. ნანა, თუ მიყვარსო, შვილად არ შიო, ხო? წავიდა ხო, ჩემმა რაღაც გეიგო და დავრჩიო. აი, გამასუფრა! არაფერი გაშალე, ძალიან უძღვარს, რა ვიცი რა. გიქონდათ, რა ქვია? ჯიბის ჯოხი, ჯოხი. ჯადოსნური ჯადოსნური ჯოხი. ფიქრობ, ზივართ ეხლა და ზივარ მე აქეთ დედოფალი, ჩემი ქმარი აქეთ მიზის, მამა ჩემი ეს ყველა სტუმრები წინა. მე ბიძა ჩემის ამბავს მოგიყვებთ, ყველა ეხლა ეს ბიძა ჩემიც სულ ყველა არიან უკვე მოსულები და უკვე მოშუშებულია სიტუაცია, რამე სიყვარულობაა გაჩაღებული და ბებია მოვიდა და დედიო. ბებია მითხრა რა ნაჭერი გიყვარს დედი ხორცისო. ხო და აჟა მოთხრა ამას კურტუ მოუყვარს. არა რო ის მოასწრო ამის გაგება კურტუმ რომ მიყვარ, რო ის მითხრა რა ან რა საინტერესო დიალოგი უნდა გქონდათ რომ მოასწროთ ქმა. ბებია, მოდის ბებია და მოაქვს თეფშით გადახსნილი უკან დედა არის აზე წელს ქვევით მოდის. მთავარი ბებია მყავდა. დამიდე წინ ეხლა ესე და დედი ბიბო გენაცვალა. დედილის კურტუმა შენ და შენი კურტუმი ჩემ ვაჟას. ხა.